თეორია, რომ ჩვენ ვცხოვრობთ რომელიმე არსების შიგნით ან ვარსებობთ უცხო პლანეტელის გონებაში, არის კონცეფცია, რომელმაც დაიპყრო მრავალი სამეცნიერო ფანტასტიკის მოყვარულისა და ფილოსოფოსის წარმოსახვა. მიუხედავად იმისა, რომ მნიშვნელოვანია ხაზგასმით აღვნიშნოთ, რომ ეს თეორია არის წმინდა სპეკულაციური და მოკლებული ემპირიულ მტკიცებულებებს, ის შეიძლება იყოს დამაინტრიგებელი და დამაფიქრებელი იდეა შესასწავლად. მოდით ჩაუღრმავდეთ ამ სპეკულაციურ თეორიას. არსების შიგნით არსებობის თეორია. ეს თეორია ვარაუდობს, რომ მთელი ჩვენი სამყარო, მათ შორის დედამიწა და ყველაფერი მასში, არსებობს კოლოსალური კოსმოსური არსების სხეულში. ეს არსება, რომელსაც ხშირად მოიხსენიებენ როგორც კოსმიურ ბეჰემოთს, ან უბრალოდ მასპინძელს, მოიცავს ჩვენს რეალობას და ყველაფერი, რასაც ჩვენ სამყაროდ აღვიქვამთ, მისი ანატომიის მცირე ნაწილია. სამყარო უზარმაზარია, მილიარდობით გალაქტიკი, თითოეული შეიცავს მილიარდობით ვარსკვლავს და პლანეტას. ეს მასშტაბი შეიძლება შევადაროთ ბიოლოგიური ორგანიზმის სირთულეს. გალაქტიკების მსგავსი უჯრედები და ვარსკვლავები ატომების ან მოლეკულების მსგავსი ამ კოსმოსური არსების შიგნით. ისევე როგორც ორგანიზმებს აქვთ ურთიერთდაკავშირებული სისტემები და ორგანოები, ჩვენ სამყაროს აქვს რთული სისტემები, როგორიცაა ფიზიკის კანონები, რომლებიც მართავენ თუ როგორ ფუნქციონირებს და ურთიერთქმედებს ყველაფერი. ეს ურთიერთდაკავშირება შეიძლება ჩაითვალოს უფრო დიდი, ორგანიზებული სტრუქტურის მტკიცებულებად. თუ წარმოვიდგენთ, რომ ეს კოსმოსური არსება ფლობს ცნობიერების ფორმას, ჩვენი საკუთარი ცნობიერება და აღქმა შეიძლება ჩაითვალოს მისი აზრების და გამოცდილების გამოვლინებად. ამ თვალსაზრისით ჩვენი სუბიექტური გამოცდილება არსების ფსიქიკური პროცესების შედეგია. არსებობის თეორია უცხო პლანეტელის გონებაში. თეორიის ამ ვარიანტში კაცობრიობა და მთელი ჩვენი სამყარო არ არის ბიოლოგიურ არსებაში, არამედ არსებობს მოწინავე არამეწიერი არსების გონებაში, რომელსაც ხშირად უწოდებენ კოსმიურ დამკვირვებელს. ეს თეორია ემთხვევა სიმულაციის ჰიპოთეზას, რომელიც ვარაუდობს, რომ ჩვენი რეალობა არის დახვეწილი კომპიუტერული სიმულაცია, შექმნილი უაღრესად განვითარებული ცივილიზაციის მიერ. ამ შემთხვევაში უცხო პლანეტელის გონება ემსახურება როგორც სიმულაციის შექმნელს და ოპერატორს. ჩვენ სამყაროში არსებული ზოგიერთი აუხსნელი მოვლენა და ანომალია შეიძლება მიეკუთვნებოდეს უცხო პლანეტელის აზრებს, ოცნებებს ან ემოციებს. სასწაულებრივი მოვლენები ან ფიზიკის კანონების უეცარი ცვლილებები შესაძლოა მათი ფსიქიკური მდგომარეობის ცვლის შედეგი იყოს. ანთროპიული პრინციპი ამტკიცებს, რომ სამყაროს ფუნდამენტური მუდმივები და კანონები, როგორც ჩანს, კარგად არის მორგებული ინტელექტუალური სიცოცხლის არსებობისთვის. თუ ჩვენ ვარსებობთ უცხო პლანეტელის გონებაში, ეს პარამეტრები შეიძლება იყოს მათი პრეფერენციების ან ქვეცნობიერი არჩევანის შედეგი. აუცილებელია გვახსოვდეს, რომ ეს თეორიები არის წმინდა სპეკულაციური და არ გააჩნიათ ემპირიული მტკიცებულებები. ისინი ემსახურებიან როგორც დამაინტრიგებელი აზროვნების ექსპერიმენტებს, ვიდრე მეცნიერულად მხარდაჭერი ჰიპოთეზებს. თუმცა ისინი ხას უსვამენ სამყაროს საიდუმლოებას და საოცრებას. გვამხნევებენ, რომ დავფიქრდეთ ჩვენი არსებობის ბუნებაზე და ჩვენს ადგილზე კოსმოსში.